პრო ბონო არის ლათინური ტერმინი და ქართულად რო ვთარგმნოთ, იქნება საზოგადოების საკეთილდღეოდ. ამ გზით კომპანიები ეხმარებიან სამოქალაქო ორგანიზაციებს თავიანთი მიზნების მიღწევაში და შესაბამისად წვლილი შეაქვთ საზოგადოების განვითარებაში და ქვეყნის განვითარებაში. საქართველოში პრო ბონო სერვისების აქტიური განვითარება დაიწყო დაახლოებით 2014-2015 წლიდან საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის მხარდაჭერითა და ინიციატივით და დღევანდელ დღეს საქართველოს პრო ბონო ქსელი 29 ორგანიზაციას აერთიანებს, 27 კომპანიასა და ორ ბიზნეს ასოციაციას. ბიზნეს სექტორის და სამოქალაქო ორგანიზაციების ერთობლივი ძალის ხმევით ძალიან კარგი შედეგები შეიძლება რომ მიიღწეს. აქედან გამომდინარე მაქსიმალურად ვართ ჩართული ამ პროცესში და ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში იურიდიული მომსახურების შეთავაზებით ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად შევუწყოთ სამოქალაქო ორგანიზაციებს ხელი. ჩვენი საწარმოსთვის პირველი იყო ასეთი სახის თანამშრომლობა პრო ბონო პროგრამის ფარგლებში და დიდი მადლობა CSRDG-ს, რომელმაც ჯერთი გაგვაცნო ეს პროგრამა და დაგვაკავშირა ერთ-ერთ წამყვან კომპანიასთან, როგორიც არის Living Stone-ი, რომელმაც გააკეთა ՇＰＳ დედიკოს რებრენდინგი.